გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ გადავალოთ ეკრანს ან თამაშებს ვიდეო უფასოდ. პირველ რიგში გახსენებთ ბრაუზერი და მოძებნით OBS. შემდეგ გახსენებთ პირველივე საიტი, რომელიც არის obsproject.com და გადმოწერთ Windows-ისთვის, თუ რა თქმა უნდა Windows იყენებთ. აი ეს მაგალითისთვის desktop-ზე. როდესაც გადმოწერს შეგიძლიათ პირდაპირ გახსნათ. Next, next, install. Და ახლა გუშავიზდა დავაჭერთ finish და გახსნის ავტომატურად პროგრამას. შეგვიკითხება რისთვის გვინდა გამოყენება, გადაღებისთვის თუ სტრიმინგისთვის. მე უმეტეს შემთხვევაში გადაღებისთვის ვიყენებ, ამიტომ მეორე საურჩო. თუ სტრიმსაც აპირებ შეგვიძლია პირველი აერჩიოთ, მაგრამ ამ ყველაფერს ჩვენ ხელით გავასწორებთ. Next. აქ მეკითხება რა FPS-ი გინდა, მე 60 ვირჩა და ეკრანი არის Full HD. ამიტომ იქნება Full HD-ს. ეხლა ვერაფერს ვერ გადავიღებთ. ეხლა გვჭირდება რომ აქ დავამატოთ სხვადასხვა ფუნქციები. პირველი Display Capture, რომელიც ეკრანს გადაუღებს სურათს. და ვარ კონ დესკტოპს. ოკეი. ამის შემდეგ გვჭირდება game capture. და ვაწერ games. და გავირჩევ capture any full screen application. რაც ნიშნავს, რომ როდესაც თამაშს ჩავრთავთ full screen-ზე თუ გაიხსნა, თუ ჩართული გვაქვს გადაღება, ავტომატურად დაიწყებს იმ თამაშის გადაღებას. და ვაწერ okay-ს. შემდეგ შევდივართ file settings. გადავდივართ output და აქედან ვირჩევთ MKV-ს, მაგიარ MP4-ს. დაიმახსოვროთ, რომ თუ ამ ფორმატს შევცვლით, თუ რაიმე შემთხვევაში გაგვიწყდა ვიდეო გადაღება ან კომპიუტერი გაიჩენ რაღაც მსგავსი, MKV თუ გვაქვს, გადაღებული ვიდეოს შეინახავს, მაგრამ თუ MP4-ს ავირჩევთ, ვიდეო თუ გაწყდას შუაში, ანუ stop recording-ის მაგიარ ანდენი გაიჩე ან კომპიუტერის რაღაცის გამო გაიჩე, სრული ვიდეო დაიკარგება და ახლა მოგწევს გადაღება. მაგრამ ვიდეო მონტაჟის დროს MP4-ი ბევრად ადვილი გამოსაყენებელია, ამიტომ ვირჩევ MP4-ს. ვიდეო ბიტრეიტში მეუთითეთ, შეგიძლიათ დატოვოთ რაც არის, მაგრამ მე მირჩევნია 3500 მითითება, უკეთეს ხარისხის ვიდეოს იღებს. აქ სულ ეს არის, შეგვიძლია ვირჩიოთ სად შეინახოს ვიდეოები, მაგრამ CDX-ზე ვიდეოებში მაწყობს რომ შეინახოს. შემდეგ გადავდივართ ვიდეოში და რადგან ეკრანი Full HD მაქვს, output-იც Full HD მინდა რომ იყოს, რადგან Full HD-ად გადაიღოს ეკრანი. აქ თუ დაბალ ხარისხს შევუწერ, დაბალ ხარისხში შეინახავს ვიდეოს. აქ FPS-ი 60 მაქვს არჩეული, 60 იყოს და სულ ეს არის. ოკეი. ეხლა Start Recording-ს დავაჭირო. უკვე დაიწყებს ეკრანზე ვიდეოს გადაღებას და თამაშს თუ ჩავრთავ ამ გადაღების დროს, ვიდეოს გადაღება თამაშსაც გადაიღებს. და მაგალითს განახებთ ახლა. ახლა უკვე იღებს ეკრანზე ვიდეოს და მიკროფონში თუ რამოდენმე მიკროფონი გაქვს, შეგვიძლია დავირჩიოთ აქ properties და blue snowballs ვიყენებ უმეტეს შემთხვევაში. და ოკეი. ამის შემდეგ რაიმე თამაში რო ჩავრთა, მაგალითად Minecraft-ი, full screen-ზე რო გაიხსნება, ავტომატურად გადავა მის გადაღებაზე. და როგორც ხედავთ, როგორც კი full screen-ზე გაიხსნა თამაში, დაიწყო თამაშის გადაღება ავტომატურად. და როდესაც გავუთიშე თამაში, ისევ ეკრანის გადაღება დაიწყო. იმ დღესთვის სულ ეს იყო, იმედია დაგეხმართ ეს ვიდეო. თუ დაგეხმართ, ან მოგეწონათ საერთოდ, მოიწონთ თვითონ ვიდეოც, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.